ფული ოცნება უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შესარჩევად ემზადება. პარლამენტი კანდიდატების განხილვას სავარაუდოდ პარასკევს დაიწყებს. დღეს კი იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა სამუშაო ჯგუფი დაამტკიცა, რომლის ხელმძღვანელად ოცნების დეპუტატი რატი იონათამიშვილი დაინიშნა. ჯგუფის მიზანი მესამე ინსტანციის სასამართლოში მოსამართლეობის კანდიდატების შეფასებაა, თუმცა ჯგუფში არასამთავრობო ორგანიზაციები არ იქნებიან. მმართველმა პარტიამ მესამე სექტორი დაბლოკა. სამუშაო ჯგუფი იქნება შემდგარი როგორც ყველა პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენლისგან. ზუსტად არასამთავრობო არასდროს არ ყოფილა ჩართული, თქვენამდენი წელი აშუქებთ და უნდა იცოდეთ როდისმე თუ ყოფილა ჩართული ამ სამუშაო ჯგუფში არასამთავრობო ორგანიზაცია. ან ასეთი მოთხოვნა თუ ექნებათ თეორიულად? არა, მათი მოთხოვნები არ არის რელევანტური ჩვენთვის. ოპოზიციაში თანხმდებიან, რომ ხელისუფლების მცდელობები ჩამოაშოროს მნიშვნელოვან პროცესებს. მესამე სექტორი კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რას ემსახურება რუსული კანონი. მათი განცხადებით, ივანიშვილის რეჟიმის ამოცანაა ყველგან, მხოლოდ პარტიის მიმართ ლოიალური ადამიანები იყვნენ. ასე იქნება უზენაეს სასამართლოშიც, სადაც კლანის მიერ მართულ მოსამართლეებს დანიშნავენ. ივანიშვილის ლოიალური ეგრეთ წოდებული მოსამართლეების ასარჩევად არ სჭირდება განსხვავებული აზრის მოსმენა, მათ შორის არც სამოქალაქო სექტორის მხრიდან. ლოიალობა, პოლიტიკური მორჩილება არის ერთადერთი მდგენელი, რომელსაც ის ითვალისწინებს. რა თქმა უნდა, არავითარი პროცესი, როგორც ასეთი პოლიტიკური და კანონის უზენაესობასთან დაკავშირებული პროცესი არ არის. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ქართული ონის ოცნების მიერ კლანის ჩაბეტონების მცდელობა. რაღაც ფარულად ცდილობს ყოველგვარი სამოქალაქო სექტორის ჩართულობის გარეშე დაამტკიცოს მორიგჯერზე მოსამართლეები და ეს თავის მხრივ, გარდა იმისა, რომ ხედავთ, რასაც ემსახურება, არის ასევე გაგრძელება იმისა, რაც ნიშნავს ხრადათქმის ერთ-ერთი მთავარი პუნქტის შეუსრულებლობას. მაშინ, როდესაც ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია გადაწყვეტილებების მიღების პროცესში სამოქალაქო საზოგადოების ჩართვაა, საქართველოს ხელისუფლება მესამე სექტორს მნიშვნელოვან პროცესზე ბლოკავს. მათ იმის საშუალებასაც არ აძლევს, რომ მოსამართლეობის კანდიდატებზე საკუთარი მოსაზრება გამოთქვას. ამის მიუხედავად მართველი გუნდი ირწმუნება, რომ პროცესი პოლიტიკური მდგენელისგან დაცლილია. გამორიცხულია პოლიტიკური ჩარევა და თუ პოლიტიკური ჩარევა მოხდა, იმიტომ ხართ მედია საშუალებები და იმიტომ არის საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციები, რომ ამ ჩარევას კონკრეტული სახელი დაარქვა. არასამთავრობო ორგანიზაციები დარწმუნებული არიან, რომ ისევე როგორც წინა შემთხვევებში ქართული ოცნება მისთვის სასურველ კანდიდატებს გაიყვანს და უზენაესი სასამართლოს შემადგენლობას ერთპიროვნულად დაამტკიცებს. ხელისუფლებას განსაზღვრული აქვს, მათ შორის ევროკავშირის მხრიდან, მოსამართლეების დანიშნვის პროცესზე ძალიან მკაფიო რეკომენდაციები უზენაეს სასამართლოში და უზენაეს სასამართლოს მოსამართლეები უნდა ინიშნებოდნენ კეთილსინისიერების შემოწმების მექანიზმის გამოყენებით, რაც ახლა არ ხდება. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ყოფილი არამოსამართლე წევრი ქართული ოცნების ფარულ მოტივებზე საუბრობს და ამტკიცებს, რომ მართველი პარტია უზენაესი სასამართლოს მორჩილი მოსამართლეები დაკომპლექტებას საპარლამენტო არჩევნებამდე ჩქარობს. სწორედ ამიტომაც კლანმა მოქმედი მოსამართლის ეკატერინე გასიტაშვილის ადგილზე კონკურსი მისი უფლებამოსილების ვადის ამოწურვამდე ერთი წლით ადრე გამოაცხადა. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს პარლამენტი და ეგრეთ წოდებული კლანი მოსამართლეების ერთობლივად ცდილობენ, რომ მოასწრონ და საპარლამენტო არჩევნებამდე უზენაესი სასამართლო სრულად, ან 28 წევრით დააკომპლექტონ უვადოდ. საკანონმდებლო ორგანოში უკვე გამოგზავნილია უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის სამი კანდიდატურა. კანდიდატებს დიდი ალბათობით უმრავლესობა საგაზაფხულო სესიის დასრულებამდე დაამტკიცებს.